პირველ რიგში, როდესაც ადამიანი იბადება, დაზდასთან და სხვა ყველა მნიშვნელოვან რაღაცებთან ერთად მნიშვნელოვანია განათლების მიღება. ჩემი განათლებიდან დავიწყოთ, როდესაც სკოლაში სწავლა დავიწყე, რაიმე განსხვავება და აი იქიდან დაიწყო აღქმა, რომ განსხვავება არ მიგზნია არასდროს არავისთან. არც ნიშნებში, არც რამე დამოკიდებულებაში, არც ოჯახში. ჩემი მშობლები მსდიდნენ ისევე, როგორც ჩემს და მე სხვა და-ძმას. მეუბნებოდნენ იმას გამეკეთებინა, რაც შემეძლო და არ მოვალებდნენ შესაბამისად იმას, რაც არ შემეძლო. ანუ რატომ ვამახვილებ ამაზე ყურადღებას, რომ ჯერ აქედან სკოლა და სახლი მნიშვნელოვან როლს იწყებს ადამიანის ჩამოყალიბებაში, თან მით უმეტეს, როდესაც შიშმოპირი ხარ. რა თქმა უნდა, ვსწავლობდი, თან კარგად ვსწავლობდი სკოლაში და შესაბამისად ჩავაბარე უნივერსიტეტში, იქაც ვისწავლე. და ეს მიზანი იყო ის, რომ უნდა დავსაქმებულიყავი, არ ვიცი, შეგნებულად თუ შეუგნებლად, გათვითცნობიერებულად. ალბათ ჩემი პრობლემის აღქმა, როდესაც დავიწყე, ყველაზე მნიშვნელოვნად გადავწყვიტე, რომ იქნებოდა დასაქმებული ყოფილიყავი და ჩემი თავის რეალიზება მომეხდინა საზოგადოებაში. კიდევ ერთი მინდოდა, რომ საზოგადოებისთვის დამემტკიცებინა, რომ მე ასეთიც, ანუ ფიზიკური ნაკლი მაქვს თუ შიშმოპირად ვითვლები, ვიქნებოდი საზოგადოებისთვის გამოსადეგი ადამიანი. აგერ 5 წელია მე მუშაობ საქართველოს მელიორაციაში, ზემო ალაზნის სერვის ცენტრში, თელავში, და ვარ მთლიანი ერთი პროგრამის ოპერატორი. მთლიანი პროგრამა არის ჩემზე დამოკიდებული, ანუ ყველა მონაცემი და ყველაფერი, რაც ამ მთლიან ერთ სერვის ცენტრს ეხება, მე მაქვს. ეს არის პასუხისგებლობა, რითაც სამსახურმა მე მომანიჭა ეს პასუხისგებლობა და მეც ათმაგად ვცდილობ, რომ კარგად შევასრულო. კიდევ გეტყვით, თუ თავის ქებაში არ ჩავამართმევთ იმას, რომ შარშანდელი მონაცემებით ჩემი სერვის ცენტრი გავიდა პირველ ადგილზე. და ამაში ჩემი წვლილიც, რა თქმა უნდა, მიხარია, რომ არის. დასაქმებული ადამიანი ვერ იქნები, ვთქვათ, თუ შესაბამისად კი შემიბაღიარებ იმას, რომ ვთქვათ, შესაბამისი განათლება შეიძლება არ ქონდეს, მაგრამ განათლება ადამიანისთვის, მე ვთქვი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია. სანამ მე ამ სამსახურში მოვიდოდი, მუშაობდი მონიტორინგის პროექტში, ასე რომ ვთქვათ, და ვნახე სკოლები, სადაც იყო ბოლო დონეზე ადაპტირებული ყველაფერი. თუმცა სკოლასთან მისასვლელი გზა იყო იმდენად ცუდი, რომ ვთქვათ, ეტლით მოსარგებლე და უსინათლო კი არა, მეც მიჭირდა იქ მისვლა. აი პრობლემას თუ ხედავ, მირჩევნია ადამიანი ხედავდეს ბოლომდე. აი არა ადაპტირებული გარემო, თუნდაც არასასურველი კონტაქტები, ან თუნდაც ის, მე მაგალითად ძალიან მაკომპლექსდა ქუჩაში რომ გავდიოდი და მზერას მაყოლებდნენ. ეხლა ესეც აღარ მაღელვებს და საერთოდ არ მადარდებს. მაგრამ აქამდე მოსასვლელად ხომ გადავლახე ძალიან ბევრი სირთულე. განათლების მიღებაზე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში უნდა ზრუნავდეს სახელმწიფო. სახელმწიფო როგორც უნდა ზრუნავდეს, თქვათ, არაშემოპირებზე, ზუსტად ესე უნდა ფიქრობდეს შემოპირებზე. მათთვის ზუსტად ის გარემო უნდა შექმნას, რითაც განათლებას მიიღებენ თანაბრად. თანაბრალი შესაძლებლობები ექნებათ და განსხვავება არ იქნება. თქვენ მითხარით მაშინ თელავის მასშტაბით, სად გეგულებათ სკოლა, რომელშიც შიშმოპირი მივა და მიიღებს განათლებას ისე, რომ არავის დახმარება არ დაჭირდება? ხედავთ, სადმე იციით ასეთი სკოლა? მე არ ვიცი. პირველი არის არაადაპტირებული გარემო. გარემო, საიდანაც მე ვერ მოხვდები სკოლაში, ვერ მივიღებ შესაბამის განათლებას. ანუ მე, როგორც შიშმოპირს, არ მაქვს ინფორმაცია, რა სამედიცინო მომსახურება შემიძლია მივიღო, როგორ ქვია, თუნდაც შეღავათით, თუ როგორ გითხრათ, არ ვიცი, რაც მე კუთვნის, აი რაც შემიძლია მოვითხოვო სამართლიანად. ანუ ეს ხომ ნიშნავს, რომ მე ვარ რაღაც საინფორმაციო ვაკუუმში. ისიც არ ვიცი ზუსტად ეს ინფორმაცია სად მოვიძიო და შესაბამისად სად წავიდე და როგორი კუთხით წავიდე. სანამდის მე მელიორაციაში დავსაქმდებოდი, 3 წელი არ შემწყვეტა ამის თქმა, მუნიციპალიტეტში შემქონდა განაცხადი, რომ მუნიციპალიტეტი ყოფილიყო თუნდაც პირველი მაგალითის მიმცემი, რომ დაესაქმებინა შიშმოპირი. მაგრამ მე ვერ მივახწე მათთან ამ შეთანხმებას, არ ვიცი რა არ დაინახეს ჩემში, მაგრამ განვასხვავებ იმას, რომ ჩემმა სამსახურმა პირველი რაც მომწონს ის არის, რომ მათ ჩემში დაინახეს ის, რომ მე შემიძლო
ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის და კიდევ ის რომ მივდივარ აი მაგალითად არც ერთი თანამშრომლისგან არ მიგვიზნიან მე მათგან გასწავდები ზუსტად იმდენი პასუხისმგებლობა მაქვს რაც სხვას და ჩემთვის ეს ყველაზე მნიშვნელოვანია დასაქმება კიდევ იმიტომ არის მნიშვნელოვანი რომ მე თქვათ 10 წლის წინ როგორც ვაზროვნებდი და როგორც ვფიქრობდი ასე აღარ ვფიქრობ ჩაულებრივი აღვიქავ იმას რომ გამოვდივარ და სულ არ მაინტერესებს ვინ რას ფიქრობს ქუჩაში ჩემს ფიზიკურ მონაცემებზე ანუ საკუთარი თავის რეალიზება მასწავლა ის რომ რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანი ვარ ვარ პირველი ჯგუფის უსინათლო და ჩემი გადმოსახედიდან და ჩემი გამოცდილებიდან სკოლები, საჯარო სკოლები, რომლებსაც სახელმწიფო გვეუბნება, რომ შეშემოპირებს შეგვიძლია რომ ვისწავლო და გვაქვს ამის უფლება, არის სრულიად არაადაპტირებული. მე მქონდა შემთხვევა, როცა ცოტა ხანს მომიწია საჯარო სკოლაში სიარული ბოლო 12 კლასი და ჩემთვის იყო ეს სრული кошмари, იმიტომ რომ არ იყო არანაირი ადაპტირება გაკეთებული ჩემ ანუ ჩემზე მორგებული გარემო არ იყო სკოლაში. ასევე ეტლით მოსარგებლეებისთვის არის რთული და სხვა შეშემოპირებისთვის, რის გამოც უწევთ უმეტეს ადამიანს სახლში ყოფნა. ასევე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ იმის გამო, რომ განათლებას ვერ იღებს შეშემოპირი, მე დასაქმებაც ძალიან რთული არის. ანუ არიციან, რისი რესურსი აქვს თვითონ მას, ანუ საკუთარი თავის რესურსი თვითონ არიციან, სხვასაც თანაც რომ ანუ რაღაც მოითხოვონ რა, ესე რა ვთქვა და პირველ რიგში ჩემი აზრით ინფორმაციის ნაკლებობა არის საქართველოში, როგორც ორგანიზაციებში, სკოლებში, დაწესებულებებში, ყველგან ხალხშიც, ანუ არიციან, რომ არსებობენ შეშემოპირები და თუ არსებობენ, რომ იმათ რამდენი რამის უფლება აქვს, იგივე ანუ ყველაფრის უფლება აქვს, რა დაუშვათ ტიპური განვითარების ადამიანს აქვს, როგორც განათლების, დასაქმების, დაოჯახების და ასე შემდეგ. შეშემოპირებისთვის თითქმის უმეტეს წილად ყველა კარი დაკეტილია. ეს არის კლინიკებში ყოფილა ბევრი შემთხვევა, რომ რაღაც ძალიან ცუდად ეპყრობიან შეშემოპირებს. და ანუ შეიძლება იღებენ კლინიკებში შეშემოპირებს, მაგრამ უბრალოდ სრულად აღარ უშდებათ, რომ მივიდნენ, იმიტომ რომ არ არის არანაირი ადაპტირება არც იმათვის, როგორც გინეკოლოგები, გინეკოლოგიური კაბინეტები და ასე შემდეგ. და ჩემი აზრით სახელმწიფომ, ასევე ორგანიზაციებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა დიდი როლი უნდა ითამაშონ იმასთან დაკავშირებით, რომ ცნობიერება იყოს ამაღლებული დამსაქმებლებთან, სკოლის დირექტორებთან, ლექტორებთან, აი არ ვიცი, ვისაც ეს განათლება დასაქმება და ესე შემდეგ ეხება და ანუ თავისთავად ხალხშიც უკვე ეს ცნობიერება ამაღლდება და მეტი განვითარება ექნებათ შეშემოპირებსაც, რა თქმა უნდა. ჩვენი პროექტის მიზანი იყო 18 წლის ზევით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პირებთან არსებული სერვისები, რა სერვისები არსებობდა მუნიციპალიტეტში, ჰქონდა კვლევა, ჩვენ შევხვდით თითქმის 54 კვლევაში ჩართული იყო 54 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ეს თავიანთი სურვილით მოხდა, ჩვენ გვინდოდა უფრო მეტი ყოფილიყო ამ კვლევაში ჩართული, მაგრამ თვითონ ბენეფიციარებმა, ძალიან ბევრმა ბენეფიციარებმა უარი განაცხადა მონაწილე კვლევაში მონაწილეობაზე. მათ თქვეს, რომ არ აქვთ უაზრობა კვლევაში მონაწილეობის მიღება, რადგან ძალიან ბევრი კვლევა ჩატარებულა და მათთვის არაფერი შეცვლილა. კვლევამ დაადასტურა, კვლევის ანალიზმა დაადასტურა, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი 18 წლის შემდეგ ძალიან ბევრი ვერც
განათლებაშია ჩართული, სამ პიროვნებამ განაცხადა, რომ სრულად არ ჰქონდა სკოლა დამთავრებული, რადგან მის შესაძლებლობას არ ჰქონდა ტრანსპორტი სკოლამდე მისულიყო. ამ პერიოდებისთვის აუცილებელია ხელის შეწყობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რადგან სრულად მიიღოს განათლება. სკოლის დამთავრების შემდეგ გაიუმჯობესოს ის უნარები, რა უნარებიც აქვს, და ვიპოვოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებში ის პოტენციალი, რაც მას შეუძლია, და გამოვიყენოთ სახელმწიფოს სასარგებლოდ. ეს ცუდი თქვამია, გამოვიყენოთ, თუმცა ეს ხელშეწყობა, მათი განათლების მიღება, მათი ხელშეწყობა კარგია როგორც მათთვის, ასევე სახელმწიფოსთვის. სახელმწიფოსთვის მოაქვს ის, რომ რაღაც რესურს შექმნიან, და აი ამ შექმნილი რესურსისთვის თვითონაც გაძლიერდებიან. ასევე კოლევამ დაასტურა, რომ მათთვის არ არის სამედიცინო სერვისები ხელმისაწვდომი. აბსოლუტურად. ადამიანი როცა იღებს 18 წლამდე რეაბილიტაციას, 18 წლის შემდეგ ავტომატურად ვარდება ამ რეაბილიტაციის პროგრამიდან. წარმოიდგინეთ თქვენ, რომ აი ამ პროგრამის მიტოვების შემდეგ, დატოვების შემდეგ, მათი ჯანმრთელობა უკან მიდის და მათი მდგომარეობა უფრო რთულდება და მძიმდება. ის, რაც მათ ვთქვათ რეაბილიტაციის დროს გაიომჯებესეს, ის მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა, იწყებს უკუსლას. დასაქმების პრობლემა. მესმის, რომ საქართველოში საერთოდ პრობლემაა დასაქმება, მაგრამ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს შეუძლიათ ხელი შეუწყოს სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს იმაში, რომ შეიქმნეს სოციალური საწარმოები, სადაც დასაქმდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ეს სოციალური საწარმოო, როგორც ვიცით ჩვენ, არ არის მომგებიანი, მოგებაზე ორიენტირებული. აქ უბრალოდ ეს ადამიანები გამოვლენ, თავიანთ უნარს განავითარებენ და თავიანთი შექმნილ პროდუქციის რეალიზაციაში დაეხმარება თვითონ საწარმო. მათ ექნებათ სოციუმთან ურთიერთობა, გამოსვლა, გახდებიან თვით დაჯერებულები, სხვადასხვა უნარს გაიუმჯობესებენ. ასევე ადამიანი, როცა ჩაკეტილ სივრცეში იმყოფება, ის კარგავს კიდევ იმ კომუნიკაციის უნარს. მას უკვე აღარ შეუძლია ურთიერთობა სხვადასხვა ადამიანებთან და თავის ნაჭუჭში იკეტება. რაც მე ძალიან ბევრ ეს მდგომარეობა ძალიან ცუდად მოქმედებს მათ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე და ჯანმრთელობა კიდევ უფრო უარესდება, და ამ შემთხვევაში არამარტო თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, არამედ მთლიანად ოჯახი ითრგუნება და ოჯახი გამოდის იმ მდგომარეობიდან, იმ ჯანსაღ მდგომარეობიდან, რაც მანამდე იყო. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღებაა საჭირო ადგილობრივ მუნიციპალიტეტისგან, სახელმწიფოსგან, სწორედ აი ამ საჭიროებებიდან გამომდინარე ეს სერვისები ზუსტად უნდა იყოს დაფუძნებული და მორგებული აი ამ საჭიროებებს, რათა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმაც ისინი არ იყვნენ რაღაცა, ვთქვათ, მათ არ იგრძნონ რაღაცა არასაჭირო, უსარგებლო პირად. მათ
მათში ძალიან ბევრი პოტენციალის პოვნა შეიძლება, ძალიან ბევრი რამის სახელმწიფოს, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დახმარებით ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. ჩვენ გვყავს და ვიცით ასევე როგორც საზღვარგარეთ საქართველოსაც ძალიან ბევრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ჰყავს, რომელიც წარმატებულია, არიან პარასპორტსმენები და მათი გამარჯვებებით, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის რაღაც სარგებელი შემოაქვთ მათ გამარჯვებებს. და საკმაოდ საჭირო და უჩვეულო უნარების პოვნა შეგვიძლია ამ ადამიანებში, თუ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობა დაგვიდგება მხარში. სტატუსის გამო ჩვენთვის თითქმის ყველა კარი დაკეტილია. არ მინდა ვინმე ზევიყო დამოკიდებული, მინდა მქონდა საკუთარ შემოსავალი და არ მსურს ვიყო შევყურებდა ჩემს საკუთარ პენსიას. ჩვენში უნდა საზოგადოება უნდა ხედავდეს რესურს და არა ტვირთს და უნდა მიგვიყონ ისეთი, როგორებიც ვართ.